ნახოთ აუცილებლად ჰელენე ვადაჭკორიას მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც მიეძღვნა სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლ რუსთავს, რომელიც გასტროლისთვის ემზადება. ნახოთ ჰელენის მომზადებული სიუჟეტი და დავრუნდებით ზუმართან ერთად. საქართველოს ხალხური სიმღერის და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი რუსთავი დიდი საგასტროლო ტურნესთვის ემზადება. 27 თებერვლიდან 15 მარტამდე ანსამბლ რუსთავის მომღერლებისა და მოცეკვავეების გუნდი მუსიკოსებთან ერთად პოლონეთს ეწვევა და ყველა დიდ ქალაქში კონცერტს გამართავს. პირველ საღამოს 28 თებერვალს დედაქალაქი ვარშავა უმასპინძლებს. როგორც ჩვენთან საუბრის დროს ანსამბლ რუსთავის მთავარი ქორეოგრაფი ფრიდონ სულაბერიძე აღნიშნავს, ანსამბლი ჩვეულ ფორმაშია და თითოეული წევრი მასშტაბური საგასტროლო ტურნესთვის მზად არის. ძალიან საინტერესო პროგრამით მიემგზავრება პოლონეთში რუსთავის ანსამბლი. აქ არის ძალიან ახალი ნომრებია გაკეთებული და სიახლეა ძალიან ბევრი და პოლონელები მე მგონი ძალიან კარგად მიიღებენ, კარგად გამო ანსამბლი, ფორმაშია ანსამბლი, ყველა მონდომებულია, ყველა გახარებულია. მგონი შედგება გასტროლი და იქნება ძალიან დიდი წარმატება. პოლონეთში გასტროლი პანდემიამდე დაიგეგმა, ჩამოსული იყო პოლონეთიდან იმპრესარიო, რომელმაც დეტალურად შეისწავლა ჩვენი რეპერტუარი, მიუხედავად იმისა, რომ მან კარგად იცოდა ანსამბლ რუსთავის პოტენციალი, პროგრამა, მაინც ჩამოვიდა და დეტალურად გაიარა თითოეული ნიუანსი, რაც აინტერესებს პოლონელ მაყურებელსა და მსმენელს. შესაბამისად შეიქმნა ტრადიციული რეპერტუარიდან ახალი პროექტი, ახალი პროგრამა. სიმღერას რაც შეეხება არის რაც დაგვიტოვა და შემოგვინახა ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა, რაც შეეხება ქორეოგრაფიულ ნაწილს, ასევე ტრადიციული ქორეოგრაფიული ნომრებია, თუმცა ბატონი ფრიდონ სულაბერიძის უშუალო მხარდაჭერით, თანადგომი და მონდომებით პატარა დეტალები მაინც არის ახალი და ეს ძალიან საინტერესო და სასიამოვნო იქნება მაყურებლისთვის. ანსამბლ რუსთავის მომღერლები და მოცეკვავეები მაყურებლის წინაშე ტრადიციული პროგრამით მუსიკოსების გუნდთან ერთად წარსდგებიან და ყველა სიმღერა თუ საცეკვაო მელოდია ცოცხლად ფონოგრამის გარეშე შესრულდება. შეძლებს დაგვარად ვთქვით, რომ ის თამაშა, რომელიც ჰქონდა ანსამბლ რუსთავს თავიდან ბატონ ანზორის დროს, დავიჭიროთ და ჰქონდა. სადაც ყველანაირ პროგრამას, რომელსაც ვასრულებდით, ეხლაც მაგ პროგრამას ვასრულებ და იმედი გვაქვს, რომ ასევე წარმატებით ჩაივლის ეს გასტროლი, როგორც დანარჩენი გასტროლები იყო პანდემიამდე. სამ პანდემიის დროს, როგორც ყველა ისე ჩვენც შეგვეხოდა, იმედია ყველაფერი კარგად დამთავრდება. ჩვენ გვექნება ახალი ცეკვები, რაც ფილარმონიაში გავმართეთ. ცეკვა კახური, ეს არის ახალი ცეკვა. შეცვლილი იქნება ქორეოგრაფია და ევროპელი მაყურებლისთვის იქნება ძალიან საინტერესო ჩვენი შოუ. ფიქრობ, რომ ანსამბლის წევრი, ყველა წევრი არის მომზადებული და მზად ვართ საგასტროლოდ. ანსამბლ რუსთავი, როგორც ყოველთვის, სრული დატვირთვით ემზადება პოლონეთში მოგზაურობისთვის. იქ გველოდებიან ძალიან დიდი სიხარულით და ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ თავი წარმოვაჩინოთ კიდევ ერთხელ ქვეყნის გარეთ და მინდა აღვნიშნო ის, რომ ძალიან ლამაზი პროგრამა მიყვაქვს განახლებული სიმღერასთან ერთად და ეს იქნება ძალიან ლამაზი მოგზაურობა ჩვენი ახალი პროგრამით. ანსამბლი რუსთავი პოლონეთში 11 კონცერტს გამართავს. პროგრამა ორმოქმედებიანია და სულ 26 მუსიკალური ნომერი შესრულდება.